ქუთაისის მერია ქალაქის სხვადასხვა ტერიტორიებზე ძელსკამების შეძენას გეგმავს. 293 ძელსკამის შესაძენად ქალაქის თვითმართველობამ 95,000 ლარის ტენდერი გამოაცხადა. ქუთაისის მერიის საბინეო სამსახურის მართვისა და განვითარების სამსახურის უფროსის ჯონი არაბიძის თქმით, ერთ ძელსკამზე ყველაზე ცოტა 330 ლარი არის გათვალისწინებული. ჩავატარეთ ფასდაკვირვები აი ამ ძელსკამების შეძენას ამმართებაში. ფასდაკვირვებმა გვიჩვენა, რომ მაქსიმუმ თანხა, რომელიც შეიძლება ხარჯული იქნას ამმართველებით, ერთ ძელსკამზე იქნება 330 ლარი. სწორედ ეს ავიღეთ ორიენტირად ტენდერისათვის და ამ ტენდერის პირობებს ვინც კი დააკმაყოფილებს, ის გამარჯვებული კომპანია დაამზადებს აი ამ რაოდენობით ძელსკამებს, რაც მე გითხარით. წელს არის ეს მოთხოვნა, იქიდან გამომდინარე, რომ არსებულ ძელსკამები, რომლებიც ხანძლების შედეგად გამოსული არიან პრობლემიდან, ისინი საჭიროებენ განახლებას, მაგრამ არის ისეთი ადგილები, სადაც მოსახლეობის გაზრდილი მოთხოვნა გამომდინარე, ჯერ კიდე არაა განთავსებული ასეთი ძელსკამები, რომელიც ჭირდებათ მათ დასასვენებლად და იმ ყველაფრისათვის, რაც მოსახლეობის მოთხოვნიდან არის გამოწვეული, ვახორციელებთ აღნიშნულ პროგრამას. არაბიძე ასევე განმარტავს, რომ ძელსკამების ბუნებრივი დაზიანების შემთხვევაში შემსრულებელი კომპანია მხოლოდ 2 წლის განმავლობაში უზრუნველყოფს მათ შეკეთებას. საგარანტიოდ ჩვენ ვიღებთ 2 წლის განმავლობაში მომწოდებელი ვალდებული არის, ოღონდ არა ვინმე ზემოქმედებით მომხდარი დაზიანების შემთხვევაში, არამედ ბუნებრივი დაზიანების და რაღაც ისე გამოწვევნა გამოწვევის შემთხვევაში ვალდებული არიან ისინი, აღადგინონ და მოაწესრიგონ ეს ყველაფერი. ნეგატივი დაინტერესდა, რას ფიქრობენ მოქალაქეები ქალაქში განთავსებულ ძელსკამებზე და რამდენად მოსწონთ ქალაქის მერიის მიერ ძელსკამების განახლების იდეა. დაზიანებულია სკამები, დანგრეულია ყველაფერი, ლაფათინები უნდა, ისე არა წაიგაგეთებული. როზი ხარ, იგი მოდი მოსრიალო ბახით, ცოტა უნდა იყოს სკამები, ხო ის ადრე რო იყო ასე, არა ისე სკამები უნდა იყოს ბახში, მაგრამ რო კაცმა დაიდეს და დაისვენოს. დაზიანებული ნამდვილად არის, კომფორტული, რა ვიცი, ახლა სხვაგანაც არ მინახია უკეთესები, ნორმალურია, მისაღებია, ოღონდ რა თქმა უნდა მოვლა უნდა. ანუ საჭიროებს განახლებას? საჭიროებს, აი ნახეთ, დაზიანებულია ჯერ სახელური, ზოგს საერთოდ არა აქვს სახელური, ხოდა რა ვიცი, ერთ სახელსაც აფუჭებს პარკის. დაზიანებულია კი, ამგის უნდა შეცვლა სკამებია, ხალხმა უნდა მოუაროს და მეხედოს და რომელიც დამპალია, ეს ფისტრები უნდა შეიცვალო. ძელსკამების განახლება ყოველწლიურად ხდება, რადგან ცუდი გარემო პირობები მის მწყობრიდან გამოყვანას უწყობს ხელს, თუმცა ყველაფერს ბუნებას ვერ დავაბრალებთ. ხშირად ძელსკამების დაზიანებაში მოქალაქეების ხელი ურევია და აქაც, როგორც თითქმის ყველა სხვა საკითხში, მოქალაქეობრივი თვითშეგნების დაბალ მაჩვენებელთან გვაქვს საქმე. მეგი ზოსიაშვილი, ტელეკომპანია მეგატივისთვის.